მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე და თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რისი თქმა სურს ტაროს თქვენთვის? ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოზე, ვიდეო მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, როგორც გამაფრთხილებელი, როგორც გამომაფხიზლებელი. Რომ შეცდომა არ დაუშვათ, აუშვათ, რაღაცას აპირებთ, ხო? რაღაცას აპირებთ, თქვენი ჩანაფიქრი, ნაბიჯები, აი ასე შემდეგ. ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს წარსულს, აწმყოს და მომავალს. შევეხოთ აბა ამ თემებს. ვნახოთ, როგორ ხედავს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში გაჟღერდეს რაღაცა ინფორმაცია, რომელიც გენიშნებათ. Ნახეთ, თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, მომყევი მე, საით იყურები. Ნახეთ, ეს ხართ თქვენ, რომელიც უკან იყურება. მინიშნებების სახით, თითქოს სამყარო გიგზავნით მინიშნებებს, მაგრამ არა, ჯიუტად დგავთ კიდე ნაბიჯებს. ჯიუტად გინდათ იქ, აუცილებლად ნაბიჯის გადადგმა გინდათ, აუცილებლად უნდა მოხდეს ის, რაც გინდათ. აბა ვნახოთ, შევხედოთ თქვენი მიზანდასახულობა ამ საკითხში. ნახეთ რა ჩანს თქვენი მიზანი. ეს არის ადამიანი, რომელიც დამწუხრებულია იმის გამო, რომ სურს და არა აქვს, გესმით? სურს, მაგრამ ვერ აღწევს ამ თავის ჩანაფიქრს. არა და გამოსავალი არის, ნახეთ, მის უკან, რომელსაც ვერ ამჩნევს გამოსავალი. სამყაროს თანადგომა აქვს, თანაც ეხმარება სამყარო. აბა შევხედოთ, ნახოთ, რამდენად კი გეხმარებათ სამყარო, ცხრიანი ციფრი აქვს. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენ ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ აი ამ წუხარებაში, იმის მაგივრად, რომ უფრო იმოქმედოთ და უფრო პოზიტივით განიმშვალოთ ამ თქვენი ჩანაფიქრის მიმართ. ვნახოთ, აბა შევხედოთ, როგორ უყარხართ სამყაროს თქვენ, შევხედოთ. თქვენ იმყოფებით ილუზიაში, ილუზიის მიღმა იმყოფებით, თუმცა სამყაროს სურს თქვენი დახმარება. აი აქ ჩანს, რომ მთლიანად სურვილებში ხართ ჩაფლობილი. თქვენ არ გესმით სამყაროს მინიშნებები, უბრალოდ არ გინდათ, რომ გაიგოთ და არ ცხებულობთ ამას. ილუზიებში იმყოფებით, ილუზიებში. ილუზიებში, აბა ვნახოთ შემდეგ. სამყაროს გვერდით დგომა თქვენთვის. იცით, დადგება დრო, რომ ყველაფერი ეს თქვენ, აი რაღაცნაირად გაერთობით ამ მოგონებებით, რომ აი ესე იყო, ესე იყო, ესე იყო. და სასაცილოდაც არ გეყოფათ, რომ ნუ როგორ იყავით ერთ დროს. რაღაც აი სიმშვიდე გექნებათ, იცით, რაღაცა სულიერი სიმშვიდე დაგიბრუნდებათ და ეს იქნება ძალიან მალე, ძალიან მალე. თქვენ ამაში დარწმუნდებით, რომ არ ღირს იმაზე ნერვიულობა, რაზედაც ნერვიულობთ ეხლა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი თქვენ ჩანაფიქრს, რამდენად ღირს თქვენი ნერვიულობა ამ თქვენ ჩანაფიქრზე, შევხედოთ. რამდენად ღირს ამ თქვენ ჩანაფიქრზე ნერვიულობა. შენელებულია სიტუაცია ძალიან, მოქმედება ძალიან ნელა ვითარდება. თქვენ მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ არც ისე მალე. Ну, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა მოვლენები უნდა მოხდეს. Ба შევხედოთ, ნახოთ. დანაშაულის შეგრძნება გაქვთ რაღაცასთან დაკავშირებით, ვიღაცასთან დაკავშირებით, დანაშაულის შეგრძნება. თითქოს თქვენი ნახეთ, აი, დანაშაულის შეგრძნება. ქალბატონი აქვს, როგორც ეთყობა, მე ქალბატონზე ვსაუბრობ. კი ბატონო, ესე იგი, დანაშაულის შეგრძნება, ადამიანი, რომელიც ნანობს რაღაცა საქციელს. ნანობს ძალიან, იმიტომ რომ ამ თავისმა საქციმა გააფუჭა ყველაფერი. მაგრამ იცით რა არის, ყველაფერს ეშველება. აი აქ ჩანს, ნახეთ, ესეთი სიმშვიდე, ჰარმონია, სიწყნარე, მშვიდობა თქვენს თავს, მშვიდობა. შვიდობა, აბა ვნახოთ, შევხედოთ თქვენი ჩანაფიქრი. თვითკონტროლს უწესებთ საკუთარ თავს. აი ამ კონტროლმა ცოტა არ იყოს დაგღალათ, იმიტომ რომ რაღაცა
გინდათ რომ ისე იყოთ როგორც გინდათ, მაგრამ რომ არ არის, თქვენ თავს კონტროლს უწესებთ, რომ საკუთარ თავს ეუნებით, რომ როდემდე გეყოფა, გეყოფა, ამაზე ფიქრი, ნაბიჯების გადადგმა, ტყუილი ნაბიჯების გადადგმა, გეყოფა საკუთარ თავს ეუნებით. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი, ანუ ესე იგი ვსაუბრობთ რაზე, როგორ ხედავთ ტარო თქვენ. Ახლა აი აქ კონკრეტული პიროვნებების რაღაც ინფორმაცია მომაწოდა ტარო. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და ეტყობა ვინც უფრო ყურადღებით არის, ხო იცით, საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ინფორმაციაც. და როგორც ეტყობა, აი ახლა ვინც მიყურებს, ის მიგზავნის ინფორმაციას და ტარო კითხულობს ამ ინფორმაციას. ნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ ჩანაფიქრთან როგორ ჩანხართ, მოკლედ. ოი, და გადამივარდა ტარო. დასტა. აი აქ ჩანს, რომ თქვენ ძალებში დარწმუნებული ხართ, რომ არაფერი არ გეშლებათ, რომ ყველაფერს სწორად აკეთებთ და არ გინდათ, რომ შეეგუოთ თითქოს მარცხს, არ გინდათ შეეგუოთ, ვერ წარმოგიდგენიათ თუ შეიძლება რამეში საერთოდ დამარცხდეთ. და იცით რა არის, აი აქ ვუშვებთ ხოლმე შეცდომას ჩვენ, როცა ვგონია, რომ დაუმარცხებლები ვართ. მარცხი ზოგჯერ კარგიც არის იმისათვის, რომ გონს მოვეგოთ, რაღაცა ვისწავლოთ, ხო? ვისწავლოთ, იქნებ, არ არის ეს ჩვენთვის, ხო? ეს საქმე, რასაც ჩვენ ვეჭიდებით. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ დაუშვათ ერთ თვეში. აბა ვნახოთ. ერთ თვეში, ნახეთ როგორ უყვარხართ სამყაროს, როგორ უყვარხართ, აი პირდაპირ როგორც ჯადოსნურ ხალიჩაზე ადამიანი, ხო? აი რაღაც რომელიც დაცულია, რომ დანარცხებისგან, ჩამოვარდნისგან, აი ერთი ხალიჩიდან მეორეზე გადადიხართ, მეორედან მესამეზე, სამყაროს აი ასეთნაირად უყვარხართ, რომ ესე იგი ერთ განსაცდელს აგაცდინათ, მეორეს აგაცდინათ, მესამეს აგაცდინათ, ხო, მაგრამ ყოველთვის არ მოხდება ესე, ყოველთვის, იმიტომ რომ ერთი მინიშნება უნდა მიიღოთ აუცილებლად, როგორც თქვენთვის გამაფრთხილებელი ერთი მინიშნება. თუ თქვენ ისევ ისე გააგრძელებთ, მაშინ უკვე სამყარო უძლური იქნება, როცა თქვენ ვერ სწავლობთ ჩქუას, ხო, როცა მეც ამავე დროს თქვენთან ერთად, როცა ჩვენ ვერ სწავლობთ ჩქუას, აი ამ განსაცდელებთან მიმართებაში და ამ განსაცდელებთ, როცა ვერ სწავლობთ ჩქუას, მაშინ უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ ვითარდებით და უარს ვამბობთ სულიერ განვითარებაზე, მაშინ სამყარო უკვე სხვანაირად იქცევა. ხო, ნახოთ, აბა ნახოთ, როგორ თქვენი ნაბიჯები, აბა უახლოვესი პერიოდის თქვენი ნაბიჯები შევხედოთ. თქვენი ნაბიჯები, აი აქ უკვე ჩანს თითქოს დაფიქრება, სერიოზული დაფიქრება და რაღაცნაირად წარსულზე ფიქრი. სერიოზული დაფიქრება თქვენს, ნახეთ, სერიოზული დაფიქრება თქვენს ფიქრებზე. აი ძალიან ისეთი ფიქრები გაქვთ, არეული ფიქრები, რომელიც მოსვენებას გაკარგვინებთ. და აი აქ კარგი იქნებოდა თქვენი მედიტაციური რაღაცა ტექნიკა, მედიტაციები, ლოცვები, რომ თქვენ უბრალოდ სულის სიმშვიდეს მიაღწიოთ, რომ დაგიმშვიდდეთ სული. თქვენი სევდა ჩანს რაღაც წარსულთან დაკავშირებით. აი ნახეთ, აბა წარსულს როგორ ხედავს, ნახოთ, უშოცენ ტარო შევეკითხოთ. წარსულთან დაკავშირებით. წარსულთან დაკავშირებით არის ესეთი რაღაცა, თითქოს ახალი ხედვა. ახალი ხედვა წარსულმა თქვენ რაღაც დაგანახათ, ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან რადიკალურად, აი თქვენი ახალი ცხოვრების ბედის თუ რაღაცა ესეთი ახალი გზა. გადამწყვეტი თქვენი ბედის. კიდევ გეუბნებით სამყარო, ძალიან გეხმარებათ და ეს უნდა დაინახოთ. ეს უნდა დაინახოთ და მადლობა უნდა უთხრათ და როგორ იცით, მადლობა ისე კი არა, მარტო სიტყვით, არა, უნდა იგრძნოთ ეს, რომ თქვენ გეხმარებათ უხილავი ძალები. თქვენ გეხმარებათ და დღეს რომ დაუშვათ, აი ხლა მე მიყურებთ, მე რომ მისმენთ და ასე თუ ისე გაქვთ მშვიდობა, ეს მხოლოდ სამყაროს დამსახურებაა. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს.
Chevegit hot rizit kmaunda tkventvis. Samparos rizit kmaunda samomavlotaba mnakhot. Samomavlot, ki batono, am gamustilebebit tkven gebulobt tsvirpas ჯგუას გონებას, გამოცდილებას, სწორი ნაბიჯების გადადგმას სწავლობთ, სწორი ნაბიჯების. Აი ნახეთ, სიმწიფე. Ყველაფერი ცუდი მიდის წარსულში. თქვენ უშვებთ წარსულში ამ ყველაფერს ცუდს. Საკუთარ თავში ნახულობთ ძალას და ამ ძალას გაძლევთ შემომქმედი. ძალა, ცეცხლოვანი ძალა, ცეცხლი ენერგია, ხო? ეს არის პირველ წყარო, შემომქმედი. Da, აუცილებლად თქვენთვის აუცილებელია მედიტაციური ტექნიკა, აი მოშვება, რელაქსი, ლოცვები, აი რაღაც, აი ესეთი თქვენი სულის სიმშვიდისთვის აუცილებელია მედიტაციური ტექნიკა. დღეში ორჯერ, თუ არა და დღეში ერთხელ მაინც. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და ნუ ესე იგი, საბოლოოდ რა მივიღეთ? Მივიღეთ ის, რომ გაწონას სწორდეთ. Გაწონას სწორდეთ. Სიმშვიდისკენ მოგიხმოთ ტარო, სიმშვიდის სულიერი სიმშვიდისკენ, გაწონა სწორებისკენ და რომ ფარველ ანგელოს დაუგდოთ ყური. ინტუიცია, ჩვენი ინტუიცია არის ჩვენი ფარველი ანგელოსი. ზოგჯერ ჩვენი სურვილები იმდენად დიდია, რომ საერთოდ არ ვუგდებთ ყურს ჩვენს ფარველ ანგელოს. გვინდა და მორჩა, ესე არ არის. შეიძლება ამ თქვენმა სურვილმა ასე ვთქვათ, ცხვირი წაგატეხინოთ, ხო? Ამიტომ საბედისწერო ნაბიჯი გადაგადგმევინოთ და ამიტომ ფარველი ანგელოზი თქვენი ინტუიცია ყოველთვის მუშაობს თქვენი გადარჩენისთვის. აი ეს დაიმახსოვრეთ, თქვენი გადარჩენისთვის მუშაობს. ასე რომ შემოკარგებო, მიიღეთ ეს ინფორმაცია როგორც თქვენთვის, თქვენი გადარჩენისთვის, თქვენი მშვიდობიანი ცხოვრებისთვის და თქვენი ლაღი და ბედნიერი ცხოვრებისთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო, თქვენს თვალწინ, ეს იყო საჯარო გაშლა. Და რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ და შეგახსენებთ, რომ ეს იყო საჯარო გაშლა და ნუ გააセრიოზულებთ ინფორმაციას. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. მაგრამ იქაც გაითვალისწინეთ, რომ ტაროზე ნუ ავაგებთ ჩვენს ცხოვრებას. Ჩვენი ცხოვრება უნდა ვმართოთ ჩვენი გონებით, ჩვენი ჯგუით, ჩვენი აზროვნებით, ჩვენი სწორი ნაბიჯებით. აი ამისი თქმა მინდოდა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot jamrtveloba, bedinireba, kargat qopna da khtishchezevna konodet. Momavol shekvedramde.